მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. Ერთი წელი ნიკა გვარამიას პოლიტიკური პატიმრობიდან, ზუსტად ერთი წელია მთავარი არხის გენერალური დირექტორი ბიძინა ივანიშვილს რუსთავის მ12 დაწესებულებაში ჰყავს გამოკეტილი. Მედია მენეჯერისა და ოლიგარქიული რეჟიმის ყველაზე ხმამაღალი ოპონენტის პოლიტიკურ პატიმრობაზე საუბრობს ყველა გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაცია, ევროპელი და ამერიკელი პოლიტიკოსები, სამოქალაქო საზოგადოება და რიგითი მოქალაქეები საქართველოში. ნიკას დაპატიმრება დროში დაემთხვა საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპს, როცა ქვეყანა კანდიდატის სტატუსს შესახებ გადაწყვეტილებას ელოდებოდა და ნიკას დაპატიმრების შემდეგ ქართული ოცნება უკვე ღიად დაადგა პრორუსული პოლიტიკის გატარებას და ავტორიტარული რეჟიმის შენებას. აბსურდული და სასაცილო საბაბით დაპატიმრებული გვარამიას საქმე ამჯერად უზენაეს სასამართლოში განიხილება. სწორედ ამიტომ ნიკას მხარდამჭერი აქცია დღეს უზენაეს სასამართლოსთან იმართება. იქ იკრიბებიან ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობის წარმომადგენლები, ნიკას მეგობრები, პოლიტიკოსები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები. ამწუთებში აქციის მონაწილეები აკეთებენ განცხადებას, მას ჩვენ პირდაპირ ეთერში მოვისმენთ და შემდეგ უკვე გადაცემის სტუმრებს გავესაუბრებით. პირდაპირ ეთერში ვართ, გისმენთ. მოგესალმებით ყველას. ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობის წევრები შევიკრიბეთ უზენაესთან, უზენაეს სასამართლოსთან. დღეს არის ერთი წელი ნიკას უკანონო პატიმრობის. ჩვენ ვაპროტესტებთ ამ უკანონო პატიმრობას და ვაცხადებთ, რომ ამ ქვეყანას არანაირი მართსაჯულება, სასამართლო სისტემა არა აქვს და სანქციებიც არ ყოფილიყო შემოღებული საქართველოს მოსამართლეების მიმართ. ჩვენთვის ცხადია, რომ ამ ქვეყანაში სამართალს ვერავინ ვერ იპოვის. სამართალი არ არის არც ნიკასთვის, არც ჩვენთვის და არც საქართველოს არცერთი მოქალაქისათვის, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ გვაქვს იმისი რწმენა, რომ ჩვენ ბრძოლას აქვს აზრი და ჩვენი ბრძოლით აუცილებლად მივახცევთ იმას, რომ ნიკა მალე იქნება თავისუფალი და იქნება თავისუფალ საქართველოში თავისუფალი. ჩვენ დღეს ვაანონსებთ ჩვენს მომავალ დიდ აქციას, კონსოლიდირებულ პროტესტს ხელისუფლების უკანონო პოლიტპატიმრების არსებობის წინააღმდეგ. ამას გავაკეთებთ 27 მაისს 6 საათზე პრეზიდენტის სასახლესთან და ჩვენ ნამდვილად არ დაუშვებთ იმას, რომ პრეზიდენტი წავიდეს ევროპაში ბიძინა ივანიშვილის გზავნილებით, თუ ის ევროპარლამენტარებთან აპირებს გამოსვლას, ის უნდა წავიდეს ქართველი ხალხის გზავნილებით და პოლიტპატიმრების გარეშე. საქართველოში აღარ უნდა იყოს პოლიტპატიმრები, ეს გასაღები აქვს პრეზიდენტს ჯიბეში და მან უნდა გამოიყენოს და ჩემთვის ძნელი სათქმელია, ვინ უფრო დამნაშავია ეს სასამართლო, რომელმაც არ შექმნა პალატა, დაარღვია ვადები და 22 ივნის ბოლო თარიღი აქვს, რომ გამოიტანოს გადაწყვეტილება და ზუსტად ვიცით, რომ ეს გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, თუ პრეზიდენტი, რომელსაც შეუძლია ეს უკანონობა დაამთავროს და ამ გადაწყვეტილებას არ იღებს. ჩვენ გავაპროტესტებთ უკანონო პატიმრობასაც და იმასაც, რომ ამ უკანონო პატიმრობას ყავს ხელშემწყობები. 27-ში ყველა ერთად შევიკრიბებით პრეზიდენტის სასახლესთან და ეს პროტესტი გაგრძელდება მანამ, სანამ ნიკა არ იქნება თავისუფალი და საქართველო არ იქნება თავისუფალი. მოგესალმებით. რეალურად ერთი წლის წინ ივანიშვილის ხელისუფლებამ საქართველოში გამოაცხადა რუსეთი. ნიკა გვარამიას დაჭერით. სამწუხაროდ ბევრმა მაშინ ეს გადაწყვეტილება ვერ შეაფასა სათანადოდ, ეს ამბავი სათანადოდ არ იქნა დაფასებული. აი, ერთი წლის თავზე ჩვენ უკვე ვხედავთ, საით წავიდა საქართველო და მართლა როგორ ნაბიჯ-ნაბიჯვე მსგავსებით რუსეთს და მივდივართ რუსეთში. ყველა ვინც არაპროტესტებს ამ გადაწყვეტილებას, აი ამ უმძიმეს ამბავს და პირველ რიგში პრეზიდენტი, ყველა ვისაც შეუძლია, რომ შეცვალოს ეს უმძიმესი მდგომარეობა და ამას არაკეთებს, პირველ რიგში საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც ეს შეუძლია, დებს ერთ აგურს მინიმუმ საქართველოს რუსეთში შეყვანაში და ამ ქვეყანაში რუსეთის მშენებლობაში. მე კიდევ ერთხელ მოუწოდებთ და სულ ვიმეორებ, რომ მას ჩემი მოწოდება არ უნდა სჭირდებოდეს საქართველოს პრეზიდენტს. Ну, ეხმარება ივანიშვილის ხელისუფლებას საქართველოში რუსეთის მშენებლობაში და მიიღოს გადაწყვეტილება. ნიკა გვარამიას ციხეში ყოფნა არის დანაშაული. ნიკა გვარამიას ციხეში ყოფნის ყოველი დღე არის ამ ქვეყნის სირცხვილი და ეს მალე უნდა დამთავრდეს. ქაბატონო ნინო, გავწანდით ისე. მე დღეს გამოვდივარ აქ როგორც ნიკას ძალიან ახლო მეგობარი და დიდი ხნის მეგობარი და როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე. მე მინდა ყველას მივმართო, რომ გაანალიზონ, რატო დაიჭირეს ნიკა. და აქედან გამომდინარე გამოიტანონ დასკვნა, უნდა თუ არა იყვნენ 27-ში ამ მხარდაჭერ
demonstrațiaze, nica stavis uplebis pardacer, upiruele scholise, nica daicire, se imite omroesi, ca examnile, Europis, tu s-o cven, Eurocapșiri, argvindia. Dar meureț, esi hois, romnica, rogurt, gama ertia nebeli, adamiani, romosa, ceudzlia, șemocripos, adamianebi. Idei zgarșemo, da is adamiani, romelic, hoelaze gul, muhurualem, hardaceria, eurointegrații, sakartveloși, țină sarcevno perioci, unda opiliho, izolirebuli, da, moșorebuli, imistuizro, gavleni, sașualeba, arconodat, maraminda, Ide ertxel ganutxado kartul otsnebas ro ikidanats sadats ari ikidanats axtens gavlenas da miuxedavat imisa ro da dges ari gisoseps migma is ari tavisupali magram chven unda davexmarot fizikuri tavisuplebis mopovebashi da me mouzodeb qvela adamians rom khari dauchiron nikas tavisuplebas da am rigat chven momavals da ktkhovt chemoguertsit 27-shi am khardacher meetingze მოგისალმებით იმ ექიმების სახელით, რომლებიც შევერთნენ ნიკას თავისუფლების მოძრაობას გამამდინარე დროის მომენტისა. ფიზიკურად ჩემი უამრავი კოლეგა არ არის დღეს აქ წარმოდგენილი, თუმცა წინ არის 27 რიცხვი და მე დავიტოვებ იმეც, რომ საქართველოს პრეზიდენტს, რომელსაც წინ აქვს ევროპული ვოიაჟი, ეყოფა გამბედაობა და ეყოფა სინდისიც ღია თვითყვი ამას, რომ 27-ში ჩვენ გარეთ არ მოგვიწიოს გასვლა. ამის იმეც ბოლოჯერ დავიტოვებდი, თუმცა რა წარმოუდგენელი. Akedan მივესალმები ბატონ ნიკას და ასევე მოქალაქეებს, რომლებსაც სწორად კიდევ არ აქვთ აღქმული და გულთან მიტანილი ეს ამბავი, რომ ნიკა გვარამიას თავისუფლება პირდაპირ კავშირში იქნება თითოეული ჩვენთაგანის თავისუფლების ხარისხთან. სანამ ნიკა გვარამია არის ციხეში აბსოლუტურად თითიდან გამოწოვილი აბსოლუტურად აბსურდული მიზეზებით, მანამდე არც ერთი თქვენთაგანი, ვინც ახლა ეკრანებთან ზინხართ და სხვანაირად ფიქრობთ, არ ხართ თავისუფალი. თორე გავა რაღაც პერიოდი, როცა თქვენ ამ სიტყვების ისტორიაში დაწმუნდებით, თუ არ იქნება ნება თავისუფალი ნიკა გვარამია, თავისუფალი სიტყვა და ჟურნალისტიკა ამ ქვეყანაში, მედია, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი გადამწყვეტია ქვეყანაში ნორმალური განვითარების, სანამ საქართველოს ყველა ინსტიტუცია არ იქნება მორგებული თითოეული ადამიანის უფლებებს, ამ ქვეყანას ნამდვილად არ აქვს მომავალი. ნიკას მივესალმები კიდევ ერთხელ, თავისუფლება ნიკას ადამიანს, რომელსაც პირადად არასოდეს არ შეხვედრივარ და პირველი რასაც გავაკეთებ და აუცილებლად ნიკა იქნება გარეთ, მე მივალდა ვეტყვი, რომ ყველაზე ღირსეული ადამიანია, ვისაც ბოლო წლებში შევხვედრივარ და ვისთვისაც მომისმენია თავისუფლება ნიკას, გელოდებით 27-ში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მიუმართავ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, იქნებ არ გახდეს საჭირო ეს 27. ქალბატონო სალომე, თქვენ წინ დიდი ვოიაჟი გაქვთ ევროპული და ნუ შერცხვებით ევროპელი პარტნიორების წინაშე. იმადლობა და ბატონო სერგი გისმენ. ბოლოს დავამატებდი. დღეს ერთი წლის შემდეგ, რაც ნიკა გვარამია უკანონოდ დააპატიმრეს, სრულიად გამოგონილი აბსურდული ბრალდებით, რომლის გამო არც ერთი ადამიანი არ დაუჭერია საქართველოში არასოდეს, ერთი წლის თავზე ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ აქცია დავაანონსოთ 27 მაისს 18 საათზე პრეზიდენტის სასახლესთან. საქართველოს პრეზიდენტი ერთხელ გადადებული ვიზიტის მერე ევროპარლამენტში მაინც აპირებს იქ ჩასვლას თვის ბოლოს და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთის მხრივ პრეზიდენტმა და მეორეს მხრივ ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა დაინახონ ძალიან კარგად, თუ რა არის საზოგადოების დამოკიდებულება ნიკას უკანონო პატიმრობის მიმართ. ამიტომ ყველა ის ადამიანი, ვინც არის აბრაზებული, ვისაც არ მოწონს ნიკას უკანონო პატიმრობა, ყველა ამ ადამიანს ექნება შანსი, რომ მობრძანდეს 27-ში და თავისი პოზიცია ღიად უთხრას პრეზიდენტს და ღიად გააგონოს ევროპარლამენტარებს და ევროკავშირის ინსტიტუტებს. ამიტომ 27-ში, 27 მაისს 18 საათზე პრეზიდენტის სასახლესთან. ძალიან დიდი მადლობა. ასეთი იყო ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობის განცხადება. ჩვენ კი ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში უზენაესი სასამართლოდან მაშასე 27 მაისი პრეზიდენტის ადმინისტრაცია სალომე ზურაბიშვილთან მივა ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობა და იქ კიდევ ერთხელ სთხოვენ საქართველოს პრეზიდენტს, რომ მან გამოიყენოს მისთვის მინიჭებული დისკრეციული უფლება, შეიწყალოს მთავარი არხის დამფუძნებელი, რომელიც პოლიტიკური ნიშნით არის საპყრობილეში უკვე ერთი წელიწადია. დღეს 16 მაისია, რაც იმას ნიშნავს, რომ ზუსტად ერთი წელი მიიღო
თვალამ თავარი არხის დამფუძნებლის პატიმრობა. ახლა უკვე მოუსმენთ სტუმრებს იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს მოვიდნენ უზენაეს სასამართლოსთან და რომელთაც აქვთ ერთადერთი თავარი სათქმელი, რომ ნიკა არის უდანაშაულო და ერთადერთი ეს არის პოლიტიკური მოტივაცია, რომელიც ჩანს მის საქმეში. მოდით პირველ რიგში გიჩვენებთ, აქ ფაქტობრივად ყველა სფეროს წარმომადგენელი არის, აქ თქვენ ხედავთ პოლიტიკოსებს, სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლებს, ასევე ჟურნალისტებს, ჩემს კოლეგებს, რომლებიც არიან სოლიდარული და რომელთა პოზიციაც არის პრინციპში იდენტური. მე ვხედა ვატო წერეთელს, ტევე პირველის დამფუძნებელს, მოდით დავიწყოთ მასთან საუბარი. ვატო, ერთი წელი მიითვალა ნიკას პატიმრობამ და პირველ რიგში მოელოდით თუ არა, რომ ასეთი ხანგრძლივი იქნებოდა მთავარი არხის დამფუძნებლის პატიმრობა და თქვენი მთავარი სათქმელი დღეს აქ მოსვლით რა არის? პირველ რიგში მოლოდინი მქონდა, რომ სალომე ზურაბიშვილი დადგებოდა სწორ მხარეს და დასავლეთის და ევროპულ მხარეს და განვითარების მხარეს. სამწუხაროდ მან აერჩია ისე ბიძინას გზა და ამითი ნიკა გვარამია კი არ დასაჯა ბიძინამ და სალომემ, ჩვენი ქვეყანა დასაჯა. ნამდვილად არ არის გასაკვირი ნიკა გვარამია ერთი წელი როზის, იმიტომ რომ ის არის პირადი ტყვე ბიძინა ივანიშვილის. ბიძინა ივანიშვილმა პირადად მას იძია შური, პირადად სალომეს მეშვეობით, უკვე დღეს უკვე სალომეს მეშვეობით. ფიქრობ, ნიკა ძალიან მალე გამოხვალ, ძალიან მალე დაუბრუნდები შენ ოჯახს და ძალიან მალე ერთად მე, შენ და აი შენი მეგობრები ერთად ვეცდებით, რომ დავაყენოთ ჩვენი ქვეყანა დასავლურ რელსებს. ძალიან დიდი მადლობა ბატო წერეთელს, უსმენდით პირდაპირ ეთერში თემო პაპასკერს, ვხედავ მე აქ, რომელიც უერთდება სულის კვეთებას, ის არის მოძრაობის რიგებში და აი ბატონო თემო საუბრობდა რამდენიმე წუთის წინ ბატო წერეთელი, რომ თითოეული დღე ნიკა გვარამიას პატიმრობის არის თანაბარი წელი პასუხისმგებლობა ქართული ოცნებისთვის და სალომე ზურაბიშვილისთვის, რომელსაც აქვს ბერკეტი, მაგრამ მას არ იყენებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა თანაზომიერი ზუსტად ის უმოქმედობა თუ მოქმედებები, რასაც ნიკა გვარამიას აქვს შემთხვევაში აქვს ადგილი? კი, დავეთანხმები ნამდვილად ამ შემთხვევაში, რადგანაც ეს ის უმოქმედობაა, რომელიც გამიზნულ ბოროტმოქმედებას, რომელიც ჩაიდინა ქართულმა ოცნებამ, ამ შემთხვევაში აძლიერებს და აგრძელებს, და ასე რომ ფაქტობრივად აბსოლუტურად თანაზომიერია მათი ქმედებები ამ შემთხვევაში. როდესაც შეიძლება რაღაც გაკეთება, რაც ქვეყნის ევროპულ წინსვლას წაადგება და ევროკავშირთან დაგვაახლოებს და ამას არაკეთებ, ეს არის დანაშაული არამარტო კონკრეტული ამ შემთხვევაში ნიკა გვარამიას წინაშე, არამედ მთლიანად ქვეყნის წინაშე. ძალიან დიდი მადლობა, უსმენდი თემო პაპასკერს პირდაპირ ეთერში და პრინციპში ამ მაისურზე დატანილი მთავარი წარწერა არის ის, რაც აქ მოსულ ყველა ადამიანს აერთიანებს, რომ უნდა გათავისუფლდეს ნიკა გვარამია. გიორგი ლომიძეს ხედავ მე ახლა აქ, ის არის რასად როდის კლუბის წევრი, ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობის წევრიც. გიორგი, რატომ 27, რატომ მაინც და მაინც ეს თარიღი? ნუ რატომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია ეს პრინციპში გასაგებია? იქამდე უტოვებთ სალომე ზურაბიშვილს დროს, რომ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ახლოვდება მისი ევროპული ვოიაჟი, როგორც ეს უკვე ითქვა საგანგებო ბრიფინგის დროს. კი ბატონო, ხო, ანუ დღევანდელი თარიღი მოგესმება, კარი, ერთი წელი რაც ნიკას განაჩენი გამოუტანეს და ეს პატიმრობაში იმყოფება, ამას ეძღვნება ეს დღევანდელი აქცია და ეს დანოსება და ჩავთვალითო უახლოესი თარიღი, როდესაც იქნებოდა უკრაინი ეს დიდი აქციის გამართვა, მით უმეტეს რომ პრეზიდენტის ვიზიტი იგეგმება ევროპარლამენტში, ეს იქნება გზავნილი მისთვის, დაინახოს რამდენი ადამიანი უჭერს მხარს, რამდენი ადამიანი თვლის რომ ნიკა გვარამია პოლიტიკური პატიმარი და უნდა იყოს თავისუფალი. ძალიან დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ვუსმენდით გიორგი ლომიძეს და აქ როგორც გითხარით, ყველა სფეროს წარმომადგენელი არის, რომელიც ერთიანდება ნიკა გვარამიას მხარდასაჭერად. აი ლაშა ბუღაძეს ვხედავ ახლა მე, მასთან გადავინაცვლებ კითხვით უკვე პირდაპირ ეთერში. სხვათა შორის ძალიან სიმბოლურია ის ლოკაცია, სადაც ახლა მიმდინარეობს ეს სიმბოლური აქცია. უკვე 5 თვეა რაც მიმართეთ უზენაეს სასამართლოს ჯამში, საქმე რომ განიხილოს ბოლო ინსტანციამდე, გადაწყვეტილებაც გამოაცხადოს, 6 თვეა გამოყოფილი. 5 უკვე მიიწურა და დარჩა მხოლოდ ერთი, იმისთვის რომ კოლეგია შეირჩეს, იმსჯელონ, საქმე წაიკითხონ. მოკლედ, მთელი ეს პროცესი და პროცედურული დარღვევები, ხო, უფრო რომ დავაკონკრეტოთ, ხომ არ ცხადყოფს იმას, რაც პრინციპში ისედაც ვიცით, რომ განაჩენი უკვე გამოტანილია, მისი გახმოვანებაღა დარჩა და ამიტომაც ხომ არ არის ეს პროტესტი აქ ამ ლოკაციაზე მნიშვნელოვანი? თავისთავად
გადაცხადია და მით უმეტეს თქვენ ერთი თუ ახსენეთ და სინამდვილეში როგორი აჩქარებულია ყველაფერი დრო როგორი აჩქარებულია როგორი ცოტა დრო აქვს საქართველოს ნიკას თავისუფლება დაკავშირებულია დიახ საქართველოს თავისუფლების ასპექტთან ევროკავშირის კანდიდატის სტატუსთან და უბრალოდ რაღაცა აცდენილები ვართ დროსა და ღირებულებებში ძალიან მართლაც დღევანდელი დღე გასულ წელს ალბათ ვერ ვიფიქრებდით რომ ნიკას დაიჭერდეთ მე ყოველ შემთხვევაში ეს მაინც ვფიქრობდი რომ ასეთი რამ არ მოხდებოდა და ის წელს აგვდგავარ და ნიკა ისევ ციხეშია მაგრამ იცით რა არის მაინც მე ვფიქრობ რომ რაღაცა ისტორიის ლოგიკას ვერ მოუგებენ ვერ დაჯაბნიან ესენი იმიტომ რომ ისტორიას თავისი ლოგიკა აქვს და ნიკას გათავისუფლდება და მაინც ვფიქრობ რომ თუ კი 1% შანსი არსებობს რომ საქართველოს პრეზიდენტმა სიტყვები აქციოს ქმედება თუ საკი სამწუხაროდ უკვე ძალიან დიდი სკეპსისია ამ ნიშნით მანეს უნდა გამოიყენოს ძალიან დიდი მადლობა ლაშა ბუღაძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში აქ არის მაია კოპალეიშვილი ყოფილი მოსამართლე უკვე მასთან გავაგზავნებ საუბარს და ხო ფორმალურად და სამართლებრივად ახლა იქამდე მაყურებელს ვეტყვი რომ არის ორი ბერკეტი დარჩენილი ერთი ეს არის შეწყალება რომ სალომე ზურაბიშვილმა გამოიყენოს დისკრეციული უფლება მეორე ფორმალურად მაინც რჩება უზენა ეს სასამართლო სადაც ახლა ჩვენ ვართ თუმცა ამ სასამართლოს მიკერძოებულობასთან დაკავშირებით პრინციპში კითხვები კი არა მტკიცებულებები არსებობს ქალბატონო მაია რა არის თქვენი მთავარი სათქმელი თქვენი აზრით რატომ რა ნიშნით შეარჩიეს ნიკა და რაც მნიშვნელოვანია რა ნიშნით შეარჩიეს ბრალდება რომელიც სულაც არ შეიცავს დანაშაულის ნიშნებს მაგრამ გამოიყენეს სასჯელი და მით უფრო როდესაც პატიმრობაზე ვსაუბრობთ აი ეს რას ნიშნავს ეს ხომ საგანგებოდ შერჩეული საქმეა ლოგიკური ჯაჭვი რო გავავლოთ და აი ამ გადმოსახედიდან შევხედოთ პროცესებს ბუნებრივია მიზანი იყო რომ ნიკა გვარამია ყოფილიყო გისოსებს მიღმა და მის მიმართ ნებისმიერი საქმე რომელიც ამ შემთხვევაში არის ნამდვილად შეკერილი ასე ვთქვა და არანაირი კავშირი არ აქვს სამართლებრივ და ფაქტობრივ გარემოებებთან რომელიც ექვემდებარება დაჯადობას ანუ ნიკა გვარამია საქმეში არ არის სასისხლის სამართლებრივად დაჯადი ქმედება მოკლედ პროკურატურამ და შემდეგ სასამართლომ გადაწყვეტეს რომ ნიკა გვარამია მოეცილებინათ საზოგადოებისათვის და ერთი კიდევ ერთი დაბრკოლება შეექმნათ ჩვენი ევროინტეგრაციის კურსისთვის მე მოუწოდებ უზენაეს სასამართლოს რომ მან დროულად მიიღოს ნიკა გვარამიასთან მიმართებით გადაწყვეტილება და ასე ვთქვათ რადგანაც უზენაეს სასამართლო არსებობს მოლოდინი იმისა რომ მან უნდა მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება და გაათავისუფლოს ნიკა გვარამია პატიმრობისგან თუმცა ბუნებრივია მე როგორც იურისტ და ჩვეულებრივ მოქალაქეს რომელიც აკვირდება მართსაჯულების საქმიანობას ასეთი განსაკუთრებული მოლოდინი არ მაქვს ამიტომ იმისათვის რომ ნიკა გვარამია გააგრძელოს მისი სამართლებრივად მისი უფლების დაცვა დროულად უნდა მიიღოს უზენაეს სასამართლომ გადაწყვეტილება რა გადაწყვეტილებასაც აპირებს რომ ნიკამ შემდეგ შეძლოს სტრასბურგში დაიცვას თავისი მისი უფლებები და რაც შეეხება საქართველოს პრეზიდენტთან მიმართებით მე არ მაქვს მოლოდინები თუმცა მე მას როგორც მოქალაქე შევახსენებ მის კონსტიტუციურ ვალდებულებას რომ როდესაც უკანონო პატიმრები ყავს ქვეყანაში და პოლიტიკური პატიმრები ყავს ქვეყანაში მან უნდა გამოიყენოს მისი კონსტიტუციური უფლებამოსილება და უნდა შეიწყალოს ეს პატიმრები ძალიან დიდი მადლობა მაია კოპალეიშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში აქ არიან პოლიტიკოსები მთავარარხელები ჩვენ ყველა მათგანს მოვუსმენთ პირდაპირ ეთერში როგორც პოლიტიკოსებს ასევე მთავარარხელებს აქ არის თენგო გოგოტიშვილი ბუნებრივია ამ აქციაზე სიმბოლური მაისურით რომელიც პრინციპში გამოხატავს ხო მთავარ სათქმელს მოკლედ თენგო რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი რატომ მაინც და მაინც ნიკა შეარჩია ხელისუფლება იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ბევრი აკრიტიკებს თუმცა ნიკაში მათი პოვეს რაღაც განსხვავებული რაც ნიკას გამოარჩევდა ყველა ოპონენტისგან და როგორც ჩანს იმდენად გაბრაზდა ხელისუფლება რომ არარსებული დანაშაულისთვის გაუშვეს ციხეში რაც გახდა კიდევ ერთი მტკიცებულება ქართული ოცნების წინააღმდეგ იჩქარეს თუ უბრალოდ იმდენად უნდოდათ ნიკას დაპატიმრება რომ არანაირ გარემოებაზე ისინი აქცენტს არ აკეთებდნენ აი როგორი არის შენი პოზიცია ივანაშვილმა 2011 წლიდან დაგვიმტკიცა რომ ყველაფერს აკეთებს თავის დროზე როგორც თვითონ მიაჩნია საჭიროთ ამიტომ სიტყვა იჩქარეს არ მგონია რომ სწორი იყოს ამ შემთხვევაში დაიჭირა მაშინ როცა ჩათვალა საჭიროდ სულ თავი დასაწყისში რო წავიდეთ ქართული ოცნების დაფუძნების ივანაშვილმა დაიწყო იმით რომ თქვა შუაში უნდა გავკრიფო და მართლა გაკრიფა რეალურად გადავალეთ პოლიტიკურ სპექტრს თვალი ვინ დარჩა
politicosebi. Arătu partiei biebzuie nahla, dar ce nele partiei biebzuie? Partiei biebzuie mi-i disbrzola. Șuași, Martla Gagripa, politicul partiei, politicul Rivelia se poate. Ivana Șumă, politicul partiei biebzuie, moitava, moitsila, meregat moita media este dat, arăsam pe robo organizație. Nica, aris, coelazi activuri, arumat generali, albat, am sectorisa, ara politicul sectoris. Tu care ești pe televizor, ara politicura, ce ai tolus, coelazi activuri, arumat generali, da, coelazi șemte vei adamiania. Romelski am velzeiho. Coelazi șemte vei adamianis, izolați, Ivana Șumă, gaketa, mi-a chtiat zalian pe uramis. Ertigane, idrala, și s-a zlu politicuri lideri, romelis politicuri lideri atmi aici, ne-am eurec, a ne italeps, televizia s romelis, a se vedea, uite, mi-a tavar politicuri muțina, am decât mi-a aici, ne-a dat mesame, ce am coelas, goiul nebaru, mai în țara peri argamogi, va fi. Ramne în zgine, ihtu nave, ramne în zgine, ihtu nave, gina, prezidenți mi-au ardit, gina, eurosapcioși s-a dit, gina, eurocaușiși s-a dit, gina, s-a samatul și miciul, mai în țara peri argamogi, minda, da uicire, da așa, ara peri arda ușa, ube, magra, minda, me minda, au ihtu da uicire. Magram gonirul mai scuola peri argamogi, va da, chiar este suplevis este harul tu zarzemi are salian nadrevi imi tomrom ertia chasva tsikheshi nika magram meoria vergat eho verda asusto rasats khedavt kho qoveldghiura dras khedavt nikas mkhridan rom isliyerdeba da tsikhe mistvis araferi shetsvala garda imisa rom is shesadzlo akhla ver aris mtavar arkhelebtan ertad da is shesadzlo politikur tskhovebish distantsirebulad aris chartuli ase analis tingo nika aghmoshta nametani kerketi kakal torem politikur proces shed maksimalura chamootsila ivanashuma ai rogots tavisi tqe gadakhura khokhbebistvis da kakbebistvis ase gadakhura sakartvelo demokratiistvis agaraferi agardato ubrod veli agardato ai mistvis rom kveqanashi arseobde sagi politikuri azri sagi politikuri protsesi da amistvis kritikulat mishlovani igo nikas gamoketva tsikheshi es gaaketa zalyan didi madloba tengo gogotishvils usmendit perdaper etershi akari diko jojua romolta ertadats gavagzelebs saubars perdaper etershi isi uzenais sasamartlstan aris dilidan da estreboda matchoris mozraobis ganxadebas diko kho gaviget aktsiis tarighi da ori berketi არსებობს რეალურად ნიკას ციხიდან გასათავისუფლებლად. ეს არის ერთი სალომე ზურაბიშვილი, მეორე შენობა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ შემჩნეულია ივანიშვილის აკვეთების გაფორმებაში. რას ვითხოვთ ჩვენ? მე ვიტყოდი, რომ ყველა შემჩნეულია სახელისუფლებო ვერტიკალში ივანიშვილის დაკვეთების შესრულებაშიც. უზენაესი სასამართლო სასამართლო კლანი და პრეზიდენტი, რომელსაც მხოლოდ ერთი ხელის მოწერით შეუძლია ყველაფერი თავის ადგილას დააყენოს, მაგრამ სალომე ზურაბიშვილი ამას არ აკეთებს. აუცილებლად უნდა ვიყოთ ძალიან ბევრნი, რომ კარგად გაიგოს ხელისუფლება ლებამ ხალხის ხმა, ხალხის მოთხოვნა და ხალხის არჩევანი. ხალხის არჩევანია ნიკას გათავისუფლება, იმიტომ რომ სწორედ ნიკა გვარამიას პოლიტიკური პატიმრობა არის ერთ-ერთი მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი ქვეყნისთვის. და რა სიტყვები ნიკას ის დიდი ალბათობით ახლა შენ გიყურებს, რა არის მთავარი სათქმელი, რაც გაქვს მისი მისამართი, ის რომ გათავისუფლდება, ეს ყველამ ვიცით, იმიტომ რომ დიდხანს ვერ გააჩერებს. ოცნება ნიკას ციხეში, მაგრამ რა მთავარია? Tabari rats mi da utra rom chven shen tan ertat var da es qovultvis ese ikneba da bibzolebt bolomde vidre shen chven gverdit ar iknebi imitom rom kveqanas zalyan zalyan ch'irdeba nika gvaramia zalyan didi madloba diko jojuas vusmendi pirdaper etershi vusmendit akhla nino gogen goginashvltan gadaval kitkhvit uqo is zarmoadgens nika gvaramias tavisuflebis mozraobas da gegmebis shesakheb gaviget anu faktia rom tsnexi gaaktivurdeba da svada sva mimartulebit imushavebt ra ikneba prioriteti garda magalitad prezidenttan mimart ვისაც კიდევ რა აქტივობებს გეკა. კი ბატონო, წნეხის გააქტიურება იყო აბსოლუტურად მოსალოდნელი. ჩვენ თავიდანვე მქონდა დაანონსებული ეს, რომ მქონდა რამდენიმე აქტივობა, რომელიც თანმიმდევრულად უნდა განხორციელებულიყო და იმის მიხედვით, თუ რა შედეგს გამოიღებდა თითოეული ასეთი აქტივობა, ამის მიხედვით ჩვენი წნეხი ან გააქტიურდებოდა და გაძლიერდებოდა და ან თუ ამის საჭიროება არ შეიქმნებოდა, რასაკვირველია, მიზანი არ არის, რომ დისკომფორტი შეიქმნას ვინმესთვის. მიზანი არის უსამართლობის აღმოფხვა, მიზანი არის ნიკა გვარამიას უკანონო მედია მენეჯერის უკანონო დაპატიმრებული ადამიანის გათავისუფლება, საქართველოსთვის ევროკავშირის მომავლის გარანტიის კიდევ უფრო უზრუნველყოფა, რაც დღეს არის აბსოლუტურად ნონსენსი უკვე და წარმოუდგენელია. შეუძლებელია რომელიმე ქვეყანას ჰქონდეს ამბიცია ევროკავშირის წევრობაზე და მას ასევე ყავდეს მედია მენეჯერი დაპატიმრებული. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ანუ 27 მაისის აქცია, რომელიც დღეს ჩვენ დავაანონსეთ, იქნება პირველი დიდი მასშტაბური აქცია, რომლისთვისაც ჩვენ უკვე მომზადება რასაკვირველია დაწყებული გვაქვს და მიმდინარეობს უამრავ
მოძრაობის სხვადასხვა სახის შეხვედრა და შიდა სამუშაო შეხვედრები, კონსულტაციები სხვადასხვა პარტიებთან, ყველა იმ ადამიანთან, ვისაც საქართველოში თავისუფლებისთვის და სიტყვის თავისუფლებისთვის ბრძოლის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ჩვენ რასაკვირველია კონსოლიდირებულად და ძალიან მაღალ დონეზე მოვემზადებით 27 მაისისთვის, თუმცა ფაქტობრივად დღეს გავიდა ნიკას პატიმრობიდან ერთი წელი. ამიტომ ქალბატონი პრეზიდენტი აღარ არის ერთადერთი ინსტიტუცია, რომელსაც შეუძლია, რომ ნიკას გათავისუფლებისთვის კონკრეტული ნაბიჯები გადადგას. ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ სხვა სამართლებრივი გზები იქნება გაცილებით უფრო ეფექტური, ან თუნდაც უფრო სამართლიანი, ვიდრე ჯერჯერობით იყო სალომე ზურაბიშვილის ნაბიჯები, თუმცა ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ არც ერთი ინსტიტუცია, რომელსაც ხელეწიფება ნიკა გვარამიას გათავისუფლება, ვერ იტყვის იმას, რომ ისინი მშვიდად არიან და ჩვენ მათ დისკომფორტს არ შეუქმნით. ძალიან დიდი მადლობა ანინო გოგინაშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში. სიმბოლური აქცია არის დასრულებული უზენაეს სასამართლოსთან და მთავარი თარიღი გავიგეთ, ეს იქნება 27 მაისი, როდესაც ნიკას თავისუფლების მოძრაობა ყველა მხარდამჭერთან ერთად შეიკრიბება პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, სადაც გაჟღერდება პრინციპში ერთადერთი და მთავარი მოთხოვნა, რომელიც ძალიან კარგად არის ცნობილი სახელისუფლო შტოსთვის, რომ ნიკა გვარამია უნდა იყოს თავისუფალი, ვინაიდან არსებობს საერთაშორისო კონსენსუსი იმასთან მიმართებაში, რომ ნიკა გვარამიას საქმეს აქვს მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივაცია, რადგან იქ სამართლებრივი მდგენელი ფიზიკურად არ იძებნება. ამიტომ მთავარი პროტესტისთვის სამზადისია და დამატებითი სტრატეგია უკვე შემდგომ დღეებში გახმაურდება. მადლობთ. ეასთეა მამისეიშვილი იყო, რომელიც უზენაესის სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან გვერდვებოდა. ასეთი იყო ვითარება უზენაეს სასამართლოსთან. ნიკა გვარამიას გათავისუფლების მოთხოვნით კი კიდევ ერთი აქცია 27 მაისს უკვე ჩაინიშნა და 27 მაისს გაიმართება. პოლიტიკური დევნის კლასიკური მაგალითი, აბსურდული საბაბით ციხეში გამოკეტილი ჟურნალისტი და მიზანმიმართული საბოტაჟი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ასე აფასებენ პოლიტიკოსები მთავარი არხის გენერალური დირექტორის ერთწლიან უკანონო პატიმრობას და კვლავ სალომე ზურაბიშვილს ახსენებენ იმას, რომ ამ სამართლიანი პოლიტიკური პატიმრობის დასრულება საქართველოს პრეზიდენტს ნებისმიერ წუთს შეუძლია, თუ კი ის ქართულ დემოკრატიას, სიტყვის თავისუფლებას და სამართლიანობას ქართული ოცნების პოლიტიკურ დღისწესრიგზე მაღლა დააყენებს. თათია წოწონავა სხვა პოლიტიკური შეფასებებით გვერდება ახლა ეთერში. თათია, გისმენთ. პოლიტიკური პატიმრობის ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ნახეთ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების არაერთი განცხადება და მოწოდება, რომ ნიკა გვარამია არის თალსახად პოლიტიკური პატიმარი და მის საქმეში არ იკვეთება არანაირად სამართლებრივი მდგენელი. მათ შორის არაერთი ავტორიტეტული ორგანიზაცია საუბრობს ამაზე, Amnesty International-ის ჟურნალისტების საზღვრებს გარეშე. ასევე ჩვენ ნახეთ ამ ერთი წლის განმავლობაში არაერთი რეზოლუცია, რომელიც მიიღო ევროპარლამენტმა ნიკა გვარამიას გათავისუფლების მოთხოვნით, ასევე ევროკომისიის მეშვიდე პუნქტი პირდაპირ ეხება ნიკა გვარამიას პატიმრობას და არის ირიბად მოწოდება, რომ ის უნდა იქნას გათავისუფლებული და ხელისუფლების ოპონენტები თალსახად თანხმდებიან იმაზე, რომ ნიკა გვარამია, რომ ამ დრომდე ციხეშია, ეს ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ ერთს, რომ ხელისუფლება უცხადებს ევროპულ მომავალს საბოტაჟს და მათ შორის სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს პრეზიდენტის, რომელიც ამ დრომდე არ იმჩნევს ნიკა გვარამიას პოლიტიკურ პატიმრობას, არის ამ საბოტაჟის მონაწილე და ვინაიდან არ იყენებს ის მის დისკრეციულ უფლებას და არ იწყალებს პოლიტიკურ პატიმარს ნიკა გვარამიას. რაც შეეხება ხელისუფლებას, მართველი გუნდი ფაქტობრივად ამბობს, რომ მათთვის ისეთი ევროინტეგრაცია მიუღებელია, სადაც პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პატიმრების გათავისუფლებას ითხოვენ. ყველამ კარგად ვიცით, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს საბოტაჟირებს რუსული პარტია საქართველოში, რუსული ოცნება, და შესაბამისად ნიკა გვარამიას პატიმრობაც უკავშირდება ამ თემას, იმიტომ რომ ოდესაც მოდიოდა სტატუსის მიღება არ მიღების საკითხი, მათ ფრისერად დააკავეს მთავარი ოპოზიციური ტელევიზიის გენერალური დირექტორი. ცხადია, გამოგონილი ბრალდებებით და შესაბამისად ისიც უნდა იცოდეს საზოგადოებამ, რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არ გაუსამართლებიათ ასეთი ბრალით, რომ თურმე მეუღლეს ავტომობილი ათხოვა. ეგეთი ბრალი არ არსებობს ბუნებაში. არის ერთადერთი შემთხვევა, ეს არის ნიკა გვარამიას წინააღმდეგ და ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული. დღეს ის ციხეში უკვე ერთი წელიწადია, მხოლოდ იმიტომ, რომ ის არ ემორჩილება ბიძინა ივანიშვილის ნებას და დაშჯილია პირადად ბიძინა ივანიშვილის მიერ. და მეორე, ნიკა გვარამიას პატიმრობა ასევე წარმოადგენს დღესაც გამოწვევას ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ როდესაც მედიის თავისუფლება არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ევროკავშირის და უახლოეს მომავალში უნდა გაგაცეს შეფასებები, რომელიც განსაზღვრავს საქართველოს დარჩება გეოპოლიტიკურ გაუგებრობაში თუ მიიღებს კანდიდატის სტატუსს,
დღეს ნიკა გვარამიას პატიმრობა არის ასევე გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის. ნიკა გვარამი არის პოლიტიკური პატიმარი, რეჟიმის პატიმარი. ეს არის პატიმარი, რომელიც რუსულმა რეჟიმმა გადაწყვიტა ჩასვა ციხეში ერთ-ერთი მიზნისთვის, რომ მაქსიმალურად დაახჩოს დამოუკიდებელი მისთვის არაკონტროლირებადი ხმა საქართველოში. ნიკა გვარამი აღიარებული არის პოლიტიკურ პატიმრად მთლიანად ევროკავშირის მიერ და ერთ-ერთი მთავარი საკითხი იმისათვის, რომ საქართველო წინ წავიდეს ევროინტეგრაციის კუთხით, არის მისი განთავისუფლება. რამდენი გზავნილია რა ეს არის ქვეყანა, რა გზავნილია ეს ქვეყანა, სამართლებრივი სახელმწიფო და სამართლებრივით მოქმედება და არავითარი არავის არ აქვს უფლება ჩაერიოთ სამართალში. ეს არის, ეს გზავნილია. არავინ მჯდარა აქამდე ციხეში. ვინ როგორ გეკადრება? უამრავი ადამიანი ზის, უფრო დაბალი მუხლით და უფრო დიდი საჭიროებით. როგორ არის? როგორ არის? ჩემი ოჯახი იყენებს ხოლმე მანქანას ოჯახური მიზნებისთვის. ჩემი ოჯახი, ჩემი ოჯახი. დეპუტატების ხარჯზე. მე არ ვიცი, მე ჩემი მანქანა მყავს, რომელიც ყავდა, სანამ შემოვიდოდე პარლამენტში და მანქანა დავდივარ დღესაც. აი, ევროინტეგრაციის გზაზე მე-7 პუნქტი პირდაპირ ეხება ნიკა გვარამიას და აი თუ არ გაათავისუფლებთ, როგორ ფიქრობთ, მივიღებთ კანდიდატურას? ეს ყოველივე ჩვენი პარტნიორებისა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ არავის არ აქვს ამ დედამიწის ზურგზე ჩაერიოს სამართალში. ახლა არის ჯერი საქართველოს პრეზიდენტზე, რომელიც ჯერჯერობით დუმს და არ იყენებს მის დისკრეციულ უფლებას და არ დგამს ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯს ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და ამ ფონზე ძალიან საინტერესოა ის, რომ 31 მაის საქართველოს პრეზიდენტი ევროპარლამენტს მიმართავს და მნიშვნელოვანია რა გზავნილებით ჩადის ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში ქვეყნის მთავარსარდალი. თათია წოტონავამ გაგვაცნო პოლიტიკური გამხმაურებები ნიკა გვარამიას ერთწლიან პატიმრობასთან დაკავშირებით. 19 მაისს კი რუსული ავიაკომპანია პირველ რეისს შეასრულებს თბილისის მიმართულებით. რეისს თბილისში საპროტესტო აქციით დახვდებიან საქართველოს მოქალაქეები. განცხადება დროას ლიდერმა გააკეთა ვისი განმარტებითაც ავიაკომპანია აზიმუტის უკან პუტინთან დაახლოებული ბიზნესმენი დგას, რომელსაც ახლო კავშირები აქვს რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსთანაც და თავის მხრივ სანქცირებულია უკრაინის მიერ. აზიმუტის ვებგვერდზე კი ცალკე ქვეყნებად იყო გამოყოფილი აფხაზეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი, თუმცა მოგვიანებით ეს ჩანაწერი ვებგვერდიდან გაქრა. ამ დრომდე გაურკვეველი არის, როდის შეასრულებს აირზენა პირველ რეის თბილისიდან მოსკოვის მიმართულებით, რომელსაც ასევე აქვს სურვილი ისარგებლოს პუტინის ამ წყალობით. ნინო გაზდელიანი გვიერთება ამ თემით. ნინო, გისმენთ. მიშა თამას გაიაშვილი, ავიაკომპანია აირზენას ხელმძღვანელი, აღარ პასუხობს კითხვას, როდის შეასრულებს რეის მოსკოვის მიმართულებით, თუმცა კეთილგანწყობას არ მალავს და მზაობასაც გამოთქვამს შესაბამისად. საქართველოს ავიახაზები ალბათ უახლოეს დღეებში დაიწყებს უკვე ბილეთების გაყიდვას, თუმცა კონკრეტული თარიღი ჯერ უცნობია. პრობლემებს ფრენების აღდგენაში ვერ ხედავს უმრავლესობა, მათთვის არც იმას აქვს მნიშვნელობა, რომ რუსული ავიაკომპანია აზიმუტი უკრაინის მიერ არის დასანქცირებული და აპელირებენ იმ ფაქტით, რომ საერთაშორისო სანქციები არ ვრცელდება მასზე, არც ის ფაქტია დიდად მათთვის არაფრის მთქმელი, რომ ამ ავიაკომპანიის საიტზე დროებით ოკუპირებული აფხაზეთი და სამაჯაბლო დამოუკიდებელ ქვეყნებად იყო მოხსენიებული. ოპოზიცია კი ფიქრობს, რომ ფრენების განახლება არის დამაზიანებელი საქართველოს ევროპული მომავლისთვის და ის აუცილებლად უნდა გააპროტესტოს ხალხმა, უკვე დაიგეგმა კიდეც 19 მაისს, როცა პირველი რეისი შესრულდება აზიმუტის მიერ, რომ ხალხი აეროპორტში დახვდეს და ასე დაანახოს მთელ მსოფლიოს, რომ ისინი წინააღმდეგი არიან ორმხრივი ფრენების განახლების. აზიმუტი ავიაკომპანია, რომელიც ვერ დაფრინავს ვერცერთ ევროპულ სახელმწიფოში, ვერ ჯდება ვერცერთ ევროპულ აეროპორტში, რომელიც არის აკრძალული. და აკრძალული იმიტომ, რომ ის კომპანია აკეთებს იმ სუნს, იმ თვითფრენავს, იმ ბომბარდჩენებს, რომელმაც დაბომბა ჩვენი ქვეყანა, რომელიც დღეს ბომბავს უკრაინას. აი ამ ავიაკომპანიას საქართველოს მთავრობა ჩვენ ზურგს უკან, ჩვენი ინტერესების ღალატით უთხრა, რომ მოგძანდით და იფრინეთ. ასევე ავიაკომპანიას, რომლის ხელმძღვანელიც არის ერთ-ერთი მეწილე, არის აი პუტინის ჩახუტებული, პუტინთან მოღალატე, სისხლში ამოსვლილი ადამიანი. მე ამიტომა არის იმაზე ფიქრი, რომ რუსეთის ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება ფრენებთან დაკავშირებით, ვიზების გაუქმებასთან დაკავშირებით მიიღო ისე, რომ არ იცოდა საქართველოს ხელისუფლება. ეს ყველაფერი არის გაგრძელება იმ საგარეო პოლიტიკის, რომელსაც 11 წელი არის საქართველოს ხელისუფლება ახორციელებს. ეს არის რუსული ინტერესების გატარება ამ ქვეყანაში და ამიტომაც, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ყოველი დღე რუსული უცნების, როდესაც ის არის საქართველოს ხელისუფლებაში, არის საბოტაჟი ევროპული ინტეგრაციის გზაზე. ჩვენ გადავიხდით ამაში
ჩინეთში თავისუფლების პასს და გადავიხდით იმას, რომ სანქციირებული ავიაკომპანიის ან რუსული კომპანიის ფრენა საქართველოში ნიშნავს, შეიძლება დასანქციირდეს ქართული აეროპორტი, რაც ნიშნავს, რომ რუსულ ჭაობში გავფრინდებით პირდაპირ, მაგრამ ვერ წავალთ ევროპაში და ამერიკაში. უნდა გადავწყვიტოთ ჩვენ, ახლა რუსული ჭაობი გვინდა, ევროპა გვინდა და თავისუფლება გვინდა. აი ეს ერთჩევანი გვაქვს გასაკეთებელი. რუსეთის ფედერაციის კომპანიისგან არ უნდა ველოდოთ იმას, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის მაიმითი ლოზუნგებით იფრენს, მაგრამ ფაქტია, რომ ამ საკითხთან მიმართებაში გადაწყვეტილება მიიღეს და ძალიან კარგია, რომ აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი ამოიღეს იმ სიიდან, სადაც სხვა დამოუკიდებელი სახელმწიფოებია ნახსენები. მთავარი არ იყოს სანქცირებული და ადამიანი, რომელიც თვითონ იკვებება რუსული ბიუჯეტიდან, ის დღეს მის ამ კომპანიის სანქცირებაზე ლაპარაკობს. ფიქრობ, ესეც შეუსაბამოა იმ რეალობასთან, რაც დღეს გაგვაჩნია. აქ საუბარი არის დასავლეთის მიერ განხორციელებულ სანქციებზე. დღემდე ერთი კონკრეტული ფაქტი ვერ დასახელდა, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი მცდელობა იყო, არც ერთი ფაქტი არ წარმოდგენილა და არ დასახელებულა, რომელიც ამტკიცებს, რომ თუნდაც ერთი შემთხვევა ყოფილიყო, როდესაც რუსეთის სანქციების გვერდისავლას ხელი შეეწყო. იმიტომ რომ ბუნებაში ესეთი არ არსებობს. ამ ხალს ჩვენ მივყვებით ბოლომდე, ჩვენ ვრჩებით პარად სოფლიო ცივილიზაციის მხარეს, უკრაინის მხარდაჭერასთან მიმართებაში და შესაბამისად ვერც ერთი სანქცია საქართველოს მეშვეობით გვერდავლილ ვერ იქნება. არასამთავრობო ორგანიზაციები კი ფიქრობენ, რომ კარგი იქნებოდა, ვიდრე საქართველოს მართველი გუნდი გარკვეულწილად თავის პოზიციას გაახმაურებდა და მიესალმებოდა ასეთ გადაწყვეტილებას რუსეთის მხრიდან. გარკვეული კონსულტაციები გაელო ევროკავშირთან იმისათვის, რომ ამ გადაწყვეტილებამ, ამ ფრენებმა, რომელიც ფასდება როგორც პოლიტიკური ფრენები, არ მიაყენოს ზიანი ქვეყნის ევროინტეგრაციას. ევროკავშირმა კიდევ ერთხელ შეახსენა საქართველოს იმ დაწესებული სანქციების შესახებ, იგულისხმება რუსული ავიაცია და ფრენები ზოგადად ევროკავშირის სივრცეში და მან მოუწოდა კიდევ ერთხელ საქართველოს, რომ ამ მიმართულებით მანაც გადადგას ნაბიჯი. შესაბამისად, ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს ევროკავშირის მხრიდან ფრენების აღდგენის შესახებ არ მოწონებული, ასე ვთქვათ, საქციელი, თუ რა იქნება მომავალში, ამას მალე ნახავ, თუმცა მე ვისურვებდი, რა თქმა უნდა, რომ ქვეყანა, რომელსაც სულს ევროკავშირში გაწევრიანება, ვიდრე რაღაც რეაგირების რეჟიმში ჩადგებოდით, აქტიური კონსულტაციები ქონოდა ჩვენს ხელისუფლებას ევროკავშირთან. ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში მინიმუმი შეიძლებოდა, რომ ორ დღეში არ მიიღოთ ფრენების აღდგენის გადაწყვეტილება და არ მიესათ ფრენების უფლება. ევროკავშირის წარმომადგენელი, რომელიც უშუალოდ კურირებს ამ თემას სანქციებს, უახლოეს პერიოდში ჩამოდის საქართველოში, ოსალივანი, და შესაბამისად მნიშვნელოვანი იქნება ის გზავნილები, რომელიც ის ჩამოიტანს. საერთაშორისო სანქციების საკითხებში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი დევიდ სალივანი უახლოეს დღეებში ეწვევა საქართველოს. კონკრეტული თარიღი არ არის დაზუსტებული, თუმცა მისი ვიზიტის შესახებ მაგალითად ცნობილი გახდა მას შემდეგ, რაც პუტინმა მიიღო გადაწყვეტილება, რომლის საფუძველზეც განახდება ეს ორმხრივი ავიამიმოსვლა და ასევე საქართველოს მოქალაქეებს ცალმხრივად დაწესებული სავიზო რეჟიმი გაუუქმდათ. შესაბამისად, მისი ვიზიტის დროს ერთ-ერთი ძირითადი განსახილველი კითხი იქნება, თუ რა ზომები უნდა გამოიყენონ და რა ზომებს უნდა მიმართონ ქვეყნებმა იმისათვის, რომ კონკრეტულმა პირებმა თუ კონკრეტულმა კომპანიებმა გვერდი ვერ აუარონ დაწესებულ საერთაშორისო სანქციებს. ამ ფონზე ოპოზიცია არ გამორიცხავს, რომ უახლოეს პერიოდში, როცა უკვე ხელისუფლება დათანხმდა ორმხრივ ფრენებსაც, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ ვიხილოთ და გარკვეული განცხადებები გაკეთდეს მართველი გუნდის მხრიდან რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის შესახებაც. ნინო გაზდელიანი საუბრობდა მოსკოვსა და თბილისს შორის აღდგენილი პირდაპირი ავიამიმოსვლის შესახებ. რვა არასამთავრობო ორგანიზაციამ კი მორიგი შუალედური შეფასება გამოაქვეყნა იმასთან დაკავშირებით, თუ რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება ბრიუსელის რეკომენდაციების შესასრულებლად და რა ნაბიჯებს გავს იმისთვის, რომ ქვეყანამ მიიღოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ირკვევა, რომ ყველა საკვანძო პუნქტი ისევ შეუსრულებელი რჩება, მათ შორის არ არის მიღწეული მედია გარემოს ხელშეუხებლობა, არაფერი კეთდება პოლარიზაციის შესამცირებლად და დეოლიგარქიზაცია მხოლოდ ქაღალდზე გათქმულ სურვილად რჩება. ნატალი ჯახუტაშვილი გაეცნო არასამთავრობოების შეფასებას უფრო დაწვრილებით. ნატალი, და ამბობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორ შეფასებას აძლევენ ისინი მთავრობის მუშაობასთან მიმართულებით? დიახ, ახლა
არასამთავრობო ორგანიზაციებმა სულ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნეს შუალედური ანგარიში იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ასრულებს საქართველოს ხელისუფლება 12 პუნქტიან გეგმას, როგორც გაირკვა ვითარება სავალალო ამ მიმართულებით, რადგან ქართულ ოცნებას ამ დრომდე არ შეუსრულებია ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციების დიდი ნაწილი. ჩვენი დასავლელი პარტნიორების მთავარი მოთხოვნები ჯერაც დაუკმაყოფილებელია, მაგალითად ისეთი, როგორიცაა დეოლიგარქიზაცია და მესამე სექტორში აცხადებენ, რომ როგორც ჩანს, ხელისუფლებას არც აქვს პოლიტიკური ნება, რომ რეალური დეოლიგარქიზაცია მოხდეს ქვეყანაში. ასევე საქართველოში ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება დეპოლარიზაცია და ასევე ქართული ოცნება არაფერს აკეთებს მედია გარემოს გასაუმჯობესებლად. ამ დრომდე ციხეში უკანონოდ არის გამომწყვდეული მთავარი არხის გენერალური დირექტორი და დამფუძნებელი ნიკა გვარამია და აბსოლუტურად ყველა თანხმდება ქართული ოცნების გარდა, რომ ის არის პოლიტიკური პატიმარი და რომ ის უსამართლოდაა დაჭერილი. თუმცა ამის მიუხედავად ხელისუფლება ამ ყველაფერზე რეაგირებას არ ახდენს. ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები ხაზგასმით ამბობენ, რომ დღეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა სასამართლო სისტემაში არსებული ხარვეზები, რადგან მათი თქმით სწორედ მართლ პარტიას აქვს უზურპირებული სასამართლო და დღეს სასამართლო იმართება კლანის მიერ და მათი შეფასებით ქართული ოცნება არც არის მოწადინებული, რომ ამ მიმართულებით გადადგას ქმედითი ნაბიჯები და სასამართლო სისტემა გახადოს დამოუკიდებელი. 5 პუნქტი და საკვანძო პუნქტები ჯერ კიდევ არის შესაძლებელი. ეს არის დეპოლარიზაცია, დეოლიგარქიზაცია, სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მედიის ნაწილი და ასევე სასამართლოს დამოუკიდებლობის ნაწილი. და დრო რაც შეეხება ყველაზე დიდი პრობლემა და გამოწვევა, რა თქმა უნდა, არის ბუნებრივია იმ პოლიტიკური ნების არარსებობასთან, რომელიც არ გვაქვს ქვეყანაში, ასევე ის დრო, რომელიც არის დარჩენილი, არის ძალიან ცოტა დრო და ეს ყველაფერი გვექნება შესაძლებელი იმისთვის, რომ დადებით გადაწყვეტილება მიიღოს ევროკავშირში. მედიის თავისუფლების საკითხი არის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური საკითხი, რომელიც ევროკავშირისკენ მიმოაგზავნეს გვეუბნება. გამოწვევები არის შემდეგი: პირველი არის ნიკა გვარამიას პატიმრობა და ნიკა გვარამია უნდა გათავისუფლდეს. ფორმულა სტევე პირველის დამფუძნებელთან დაკავშირებული სამართლებრივი დავები, რომლებიც ამ მედიების თავისუფლებას უქმნის საფრთხეს. 5 ივლისის მოძალადეების და უკანონო მოსვენამი ყურადების ორგანიზატორების დასჯის საკითხი, ანუ დაუსჯელობის საკითხი არის გამოწვევა. სამართლო რეფორმის თვალსაზრისით მნიშვნელოვანი რეკომენდაცია ეხება ორ ძირითად საკითხს. ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა და სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა. სამწუხაროდ ის ცვლილებები, რომელიც წარმოადგენდა ქართულმა ოცნებამ და ის შემოთავაზებები სხვადასხვა სტრატეგიის სახით თუნდაც, არ ითვალისწინებს იმას, რომ სასამართლო სისტემა გახდება სრულად დამოუკიდებელი და ან კიდევ მაგალითად შეიცვლება იუსტიციის უმაღლესი საბჭოში ვითარება და განახორციელებენ შესაბამის რეფორმას. თავარი არის ანტიკორუფციული დამოუკიდებელი ბიურო, რომელიც ყველა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან ელემენტს მოუპირისპირდება. ეს პუნქტი ჩვენ მივიჩნევთ, რომ არის ნაწილობრივ შესრულებული, ანუ კიდევ არის შესასრულებელი რაღაცეები მისთვის, რომ სრულად შესრულდეს. განისაზღვრა კანონმდებლობით შესაბამის უფლებამოსილებები, არჩეული ახალი დირექტორი, თუმცა გამოწვევა თასრჩება. ეს არის ყველა უფლებამოსილების ერთად თავმოყრა. ამ ბიუროს არ გააჩნია დამოუკიდებელი გამოძიების წარმოების შესაძლებლობა და ამავდროულად აქ არის დანიშნვის წესი თავმჯდომარის, პრემიერი იღებს საბოლოო ჯამში პიროვნულ გადაწყვეტილებას, რამაც შესაძლოა გარკვეული კეთილშეშნები გააჩინოს პოლიტიკურ მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით და ასევე ის, რომ ეს ბიურო რჩება სუსის ქოლგის ქვეშ შესაბამისად. ეს არის ის სამი გამოწვევა, რაც ამ შემთხვევაში დგას. ისტორიული გადაწყვეტილების მიღებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. წლის ბოლოს დაახლოებით 4 თვეში ევროკავშირმა უნდა გადაწყვიტოს, იმსახურებს თუ არა საქართველო კანდიდატის სტატუსს. ეს გადაწყვეტილება კი იმაზე იქნება დამოკიდებული, თუ როგორ შეასრულებს ქართული ოცნება 12 პუნქტიან გეგმას. ატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გუდამაყრის ხეობაში დაკარგული მეორე ტურისტის ცხედარს მაშველებმა ცოტა ხნის წინ მიაკვლიეს. ორი ტურისტი გუშინ ჯომარდობისას მდინარეში გადავარდა და ადიდებულმა ნაკადმა გაიტაცა. სამაშველო სამუშაოები შავი არაგვის ხეობაში მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა. საბოლოოდ ორივე მათგანი გარდაცვლილი იპოვეს. დაღუპულები უცხო ქვეყნის მოქალაქეები არიან. ნინო ჟიჟიაშვილი იმყოფება შემთხვევის ადგილზე. ნინო, გისმენთ.
Mișa Gudamaqris xeobashi samzebro samushaoebi ukve dasrulebulia, magram adgilze andromde rchebian samartaldamtsaoebi da sagangebo situatsiebis martvis samsakhuris tsarmomadgenlebi 9 dari jer shemtkhovis adgilidan gasonebuli ar aris shemtkhova moqta gushin shuadgisas, rodesats Gudamaqris xeobashi sami navit daeshnen mejomardaebi ramdenadats chventvis aris tsnobili instruktorebi uqven profesionalebi da mat akt mravaltsliani mushaobis mravaltsliani gamotsdileba, magram gzaze sheeknat gautvalistinebeli შემთხვევა მოხდა ჩახერგილი იყო მდინარის კალაპოტი ხეებით, რომელსაც შეეჯახა ნავი, შემდეგ ამ ნავს შეეჯახა მეორე ნავი და შემთხვევის შედეგად ნავიდან ჩამოცვიდნენ ტურისტები, ორი მათგანი იყო დაკარგული, ერთი გუშინვე ამოიყვანეს ინსტრუქტორებმა და ნაპირზე თითქმის 9 საათის განმავლობაში უწევდნენ პირველად დახმარებას, მაგრამ უშედეგოდ, მისი გადარჩენა ვერ შეძლეს, მეორე ცხედარს კი მთელი ღამის განმავლობაში ეძებდნენ მაშველები და ის მხოლოდ 1 საათის წინ იპოვეს. Aici turistorii dașeba, doamna Crisheoba, șim din area, cu zidem, a fost obedurii șim tveva, anoga autoalistine, beli, forța majorului vitareba, trasa e cu autoalistine, buli, cine drept, ma gram, sam stvarot, meore dilit, autoalistine, vlad, mohta ceahergua, calapotis, mtlienet, da, o cu aiam, hechat, vlad, viton, scalsi, da, o cu aiam, autoalistine, beli, ma vitareba, gam, moitruia, ეს ფორს მაჟორული ვითარება, რომლის შედეგადაც დაიღუპა ორი უცხოელი ტურისტი. Დაღუპული ტურისტები სავარაუდოდ არიან ლიეტუის მოქალაქეები, მაგრამ ეს ინფორმაცია პირველადად გავრცელდა და დასაზუსტებელია, საქმეზე კი გამოძიება უკვე დაწყებულია, რაც წყლის ტრანსპორტის ექსპლუატაციის წესების დარღვევას გულისხმობს. Mulțumim, Nino Ninuși, Jeșule, Gudamaqris, Xeobidan, Gwertvoboda. Asta e tot, Ahalien Bebe Androidului, Tavari Pidabi, Retirșiu, Pesam, Sadze, Dablon, Tavari Pidabi.